გამარჯობა, მოგესალმებით. ეს შუა დღე არის პირდაპირ ეთერში. დღეს არის 8 თებერვალი და თქვენთვის მუშაობს ნელია ეგირება და გიორგი გიოვანი. გამარჯობა. გამარჯობა დონშტობისა. ასე პირველ რიგში კვირის დასაწყისია და შესაბამისად ტრადიციულად უნდა გავიგოთ რა ამინდი გველოდება უახლოესი დღეების განმავლობაში და დაპირებული უფრო გრძელვადიანი პროგნოზით სავარაუდოდ გველის, ასე რომ კობა ფარტენაძე უნდა წარმოადგინოთ. გამარჯობა კობა, მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ხართ. მადლობა თქვენ, რომ გაინტერესებთ ასე ამინდი ეს იგი მენდობით. ხადია და არაერთხელ გაამართლა შენმა პროგნოზმა, ასე რომ მადლობა ნდობისთვის და მოკლედ ვერ მოვედი ისეთ ამინდში. ნალექი რო გვექნება სახეზე და ესეთი მეტეოროლოგურ ენაზე შედარებით გაუარესებული ამინდის პირობები სულ ყოველ ორ შაბათს ასე გვემთხოვა უმეტესად ყოველ შემთხვევაში სტატისტიკას თუ დავვითვლით, რაც მე აქ დავდივარ და რაც ეთერში ვართ, სულ კარგი ამინდები ასე შენ როგორ ხსნი ამას მითხარი? როგორ ხსნი? ორ შაბათი დღეა და ორ შაბათს ვინაიდან თვლის საზოგადოება რომ მძიმე დღეა ამინდმა კიდევ უფრო რო არ დაამძიმოს ეს ფონი, თუმცა მე არ თვლი იმ კატეგორიას ვეკუთვნე ვინც თვლის რომ პირიქით წარმატებისთვის, დასაწყისისთვის ღირსეული დღეა, ძვირფასი და შესაბამისად ამინდის პირობებით დღეს ძვირფასი გვაქვს 22 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა. დილის ეთერში რადიოში ვთქვი კიდეც რომ 11 საათამდე იქნებოდა საკმაოდ დაბალი ტემპერატურა და იყო 14-15 გრადუსი. 12 საათისთვის უკვე ქარი მიმართულება შეიცვლიდა და დასავლეთის ქარს აღმოსავლეთის ქარი ჩაანაცვლებდა და ზუსტად 12 საათსა და 35 წუთს შეიცვალა. კი ბატონო, ქარის მიმართულებამ და დაახლოებით 9 საათში 7 გრადუსით მოიმატა ტემპერატურამ. ამ მომენტისთვის უკვე გვაქვს გარეთ 18 გრადუსი, დღეს 20-22 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა და არ გაგიკვირდეთ რომ საღამო უფრო თბილი იქნება ვიდრე შუა დღე, მაგრამ ასეთ თბილ ფონს ზოგადად ახასიათებს ღრუბლების ასე მეტეოროლოგურ ენაზე მოწევა ადგილობრივად, რაც აირს კიდევ უფრო დათბობას უწყობს ხელს და ზუსტად ასეთი სიტუაცია გვაქვს დღეს ბათუმში და ზოგადად სანაპირო კურორტებზე, უფრო დათბება საღამოს, ღამეც საკმაოდ თბილი გვექნება. თუმცა ესე იგი ვარსკვლავენიც არ გვექნება. დროდადრო იქნება, თუმცა უმეტესად მოღრუბლული ღამე გვექნება, მაგრამ გამთენიოს გაძლიერდება აღმოსავლეთის ქარი კიდევ უფრო და მოკლედ დაიწყება ის ქარიანი პერიოდი, რომელიც წელს უხვად გქონდა ფიონები აღმოსავლეთის. ეს ჩვენი მეგობარი ფიონები უკვე კარგად ნაცნობი. ჩვენი მეგობარი ქარი, რომელიც მაღალ ტემპერატურას განაპირობებს და ჰაერის ნაკლებ ტენიანობას, გვექნება ძალიან ხშირად მიმდინარე კვირაში და დღეს გამთენიოს უკვე. პირიქით, ხვალ გამთენიოს, ესე სწორად რო ვთქვათ, ასე 5 საათიდან ნელ-ნელა გაძლიერდება ეს ქარი, ხვალ ქარიანი დღე გველოდება და მეტნაკლები ინტენსივობით, კი, მეტნაკლები ინტენსივობით კვირის ბოლომდე იქროლებს საკმაოდ ძლიერი ქარები, ტენიანობა იქნება ძალიან დაბალი ჰაერში, ვინც დისკომფორტს განიცდით გარეთ მშრალ ჰაერზე, მე მინდა შევადარო, ახლა მაგალითად უდაბნოში, დუბაიში და ეს აღმოსავლეთ ქვეყნებში, სადაც სიცხეა ტენიანობა 30-დან 35-40%-მდე მერყეობს და ეს ქარი ხელს უწყობს, რომ ზუსტად იდენტური მეტეოპირობები გქონდეს და ამ შემთხვევაში მანდილოსნება მაგალითად ან ვისაც კარის სიმშრალე და ეს შემდეგ აწუხებს, აუცილებლად უნდა იხმაროთ დამცავი კრემები, ვინაიდან დიდი დისკომფორტი შეგექმნებათ და ამავდროულად ვინც ასე ალერგიულია, მინდა გითხრათ, რომ გაზაფხული უკვე არ დაწყებულა, მაგრამ კალენდარული, მაგრამ უკვე ჰაერში მტვრის ნაწილაკები მომატებულია და ესეც კი ბატონო, მეტეოროლოგებს ეხებათ ეს და ამერიკულ მაგალითად აპლიკაციებში არის კიდეც ალერგიული ფონის მომატება ამინდის პირობებს ერთ-ერთს უდრის და ამის პროგნოზიც კეთდება და ამასაც მეტეოროლოგები ეკეთებენ, ზოგადად ჩვენთან არა. ეს უფრო ევროპის ქვეყნებში და მინდა გითხრათ, რომ ესეც გაითვალისწინეთ ალერგიულმა ადამიანებმა და მოკლედ მშრალი კვირა გველოდება წინ, უმეტესად აღმოსავლეთის ქარით, როგორც კი ეს აღმოსავლეთის ქარი შესუსტდება, თქვენ შეამჩნევთ, რომ ტემპერატურა რამოდენიმე გრადუსით დაიკლებს და შედარებით სიკვდილე იქნება, თუმცა უმეტესად მაინც მაღალი ტემპერატურა გვექნება, მაღალი ტემპერატურა იქნება საშუალო ტემპერატურაც, ანუ ღამის და დღისით და დიდი განსხვავებები არ იქნება, მოკლედ ასეთი მერყევი ტემპერატურები ღამით და დღისით არ გვექნება, ასე რომ წინ ბედნიერი დიდებული კვირა გველოდება, რაც შეეხება თებერვალს ზუსტად, ანუ პროგნოზი იყო, რომ იქნებოდა მაღალი ტემპერატურა უმეტესად თვის მანძილზე, ნალექების რაოდენობაც იქნებოდა ნაკლები და ზუსტად ასეა, მოკლედ როგორიც იყო, თუმცა ეს აცივებასაც არ გამორიცხავს. მე მაგალითად ჩემი გამოცდილებით შემიძლია გითხრათ, რომ უკვე ეს სამკვირიანი ციკლის ბოლო კვირაა, ეს მაღალი ტემპერატურის და ალბათ სავარაუდოდ უკვე
მომავალი კვირა იქნება ცივი, თუმცა ამას ზუსტად ამ წუთას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ გრძელვადიანი პროგნოზი არასოდეს არ გამართლდება. ახლა ვიღაც იტყვის, რომ აბა თვის პროგნოზი როგორ მართლდება. თვის პროგნოზი იდგება დეკადურად, ამა თუ ესა თუ ის პერიოდი იქნება თუ არა თბილი ან ცივი, ნალექების ზომაზე მეტი იქნება თუ ნაკლები, ესაა თვის პროგნოზი და არა კონკრეტული დღის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ 3 დღის შემდეგ არც ერთი პროგნოზი არ არის ზუსტი და ყველაფერი არის ინსპირაცია 50%-იანი გამართლებადობით. ასე რომ ჯერ დავჯერდეთ იმ მეტეო პირობებს, რაც გვაქვს წინ, ბედნიერი თებერვლის შუა რიცხვები გველოდება და ისიც მცდარი წარმოდგენაა და ძალიან ბევრისგან მესმის, რომ ასეთი თბილი ზაფხულის შემდეგ, უკაცრავად ისეთი ტემპერატურული ფონი გვაქვს, უკვე მე მგონი ზაფხული გოლია, ასეთი თბილი ზამთრის შემდეგ ზაფხული გვექნება ცუდი. ეს არ არის სწორი. ერთხელ თქვით კიდე ჩვენს გადაცემაში, მასე თუ ვიმსჯელებთ, ანუ ზაფხულიც კარგი გქონდა, შემოდგომაც ფანტასტიკური იყო წელს და ზამთარიც კარგი გვაქვს და რაღაცზე უნდა ვიფიქროთ, რომ რაღაცა ზაფხული იქნება. მაქსიმალური სიზუსტე რამდენია თქვენს პრაქტიკაში, რაც რეალურად უტყუარია და 100%-ით თითქმის ამართლა? 100% არის მომდევნო დღის 90% 2 დღის და 80% 3 დღის, რომელიც არის გასათვალისწინებელი. რისი მიხედვითაც შეგვიძლია დავგეგმოთ წაულება, პიკნიკზე გასვლა და ასე შემდეგ. უკვე იცი რა, შეიძლება აქაც განსხვავებული სიტუაცია გვაქვს, არის სტაბილური მეტეო პირობები, შეგვიძლია ვთქვა 10 დღის შემდეგაც რა იქნება. აქ დამოკიდებულია სეზონზე? რა თქმა უნდა, გაზაფხულის სეზონზე მაგალითად ადრეულ მარტში ეს პროგნოზი უფრო და უფრო მოკლდება. ზაფხულის პერიოდშიც, როდესაც ლოკალური აორთქლებები ხდება, უფრო რთული დასადგენია. შემოდგომაზე უფრო სტაბილურია. ამ პერიოდშიც არ არის და ვერ ვიტყვით, რომ სტაბილური არ იქნება, მაგრამ ამ გრძელვადიან პროგნოზს გააჩნია ვინ გიდგენს. ანუ მეტეოროლოგის დაწერილი პროგნოზი სხვა, ინტერნეტ აპლიკაციის შემდგარი სხვა და ასე შემდეგ. მე როდესაც მაგალითად ძალიან სანდოწყაროებიც წერენ მაგალითად ინტერნეტ აპლიკაციებში, რომ 10 დღე მაგალითად იქნება მზე, მაგალითად როდესაც გამოცდილი მეტეოროლოგია მას შეხედავს და ნახავს, რომ 3 დღის შემდეგ 25 გრადუსამდე მატულობს მაგალითად თებერვალში ტემპერატურა, ნებისმიერი გვეტყვის, რომ ეს ასე არ გაგრძელდება და რაც არ უნდა მზეს გვიჩვენებდეს, რომელიმე ინტერნეტ საიტი რაღაც შეიცვლება, იმიტომ რომ ასეთი მაღალი ტემპერატურა როგორც წესი 10 და 15 დღეს ზამთარში არ გრძელდება. ამიტომ ყველაფერში გამოცდილება ამერიკაში, იმიტომ ვერ ჩაანაცვლა კომპიუტერმა მეტეოროლოგი, იმიტომ რომ კომპიუტერი ყველაფერს ვერ ითვლის. მიწისპირა ტემპერატურა უნდა გაითვალისწინოს, ის კომპიუტერი გითვლის შენ, რაც რა მონაცემების აქვს ღრუბლების გადმოადგილების. მეტეოროლოგი ალბათ ისტორიულ მონაცემებსაც, ხო? რა თქმა უნდა, სტატისტიკასაც და ყველაფერსაც და მეტეოროლოგი. დღევანდელი დღის ეგ ისტორიულ, კაი, დაასრულე და მე გითხარი აი მეტეოროლოგი შენ გიწერს მაგალითად იგივე თოვლის პირობებში ბათუმში მოდის ღრუბელთა ნაკადი, რომელმაც უნდა გამოიწვიოს მაგალითად თოვლი, მაგრამ მეტეოროლოგი ნახურობს, რომ მიწისპირა ტემპერატურა არის დადებითი. შესაბამისად, გაყინვის ინდექსიც არის 300 მეტრს ზემოთ. მეტეოროლოგი დაწერს, რომ თოვლი არ იქნება და არც იქნება. ის ინტერნეტ აპლიკაცია შეცვლის მომწინა დღით. ასე რომ გამოცდილება მაინც თავისა შვება ამინდის დადგენაში, ამიტომ არის ასეთი სიძლიერით ყველა არხზე მეტეოროლოგი ამერიკაში და ზოგადად ევროპაში და ეს ინტერნეტ აპლიკაციებს მხოლოდ იყენებენ დამხმარე საშუალებად. გვეუბნებოდნენ, რომ 12-დან ამინდი გაფუჭდება, თუმცა მეტეოროლოგი გვეუბნება, რომ ჯერჯერობით მოსალოდნელი არ არის. აიცი რა, იგივე აპლიკაციები ხა 20 იანვარს წერდა, რომ 30-დან ფუჭდებოდა მერე გადაწია 5-დან მერე, ეხლა თებერვალი და იწყო და 9-ში თოვას წერსო და ასე შემდეგ. ჩვენ მაინც მეტეოროლოგები ველოდებით, რომ მომდევნო კვირა იქნება ცივი. ამ შემთხვევაში შეიძლება 5 წლის მერე აპლიკაციებიც დაემთხოს და ერთად შევჭირდეთ. ჩვენთან მოაქვს არა მხოლოდ ამინდის პროგნოზი, არამედ მთლიანი მეცნიერება და გვაცნობს სიღრმის სეულად დარგს. უღრმესი მადლობა კობას ამისთვის. მადლობა თქვენ რომ ისმენდით, ბედნიერ კვირას გისურვებთ. მადლობა კობა და ჩვენ გვაქვს დღეს შესაძლებლობა მეორე ნამუშევარი წარვადგინოთ. მაყურებელს შევახსენებ, რომ ამ შუა დღის ეთერში გვაქვს აქცია, რომელიც საახალწლოდ დავიწყეთ და მხატვრებმა საკუთარი ნამუშევრები ამ აქციისთვის გაიღეს მონაწილეობის მისაღებად. ადამიანებისთვის, ვისაც განსაკუთრებით სჭირდება სოციალურად
პროდიუსერი მეუბნება რაღაცას, თუმცა არ მესმის. ესე იგი, მრავალშვილიანი ოჯახებისთვის, ვისაც განსაკუთრებით ჭირდება ჩვენი გვერდში დგომა, ეს ნამუშევრები იყიდება აი ასე პირდაპირ ეთერში. ეს თქვენ ხედავთ კადრში გელა მესხის სტილოს სახელწოდებით სეინერები, რომლის შეძენაც შეგიძლიათ ჩვენთან Facebook გვერდზე დაკავშირების მეშვეობით, ასე რომ მეგობრებო, გაგვთ საშუალება რომ შეიძინოთ ხელოვნების ნიმუში და თან დაეხმაროთ ადამიანებს, მათ ვისაც განსაკუთრებით სჭირდება და გაუხარდება თქვენი გვერდში დგომა. თუმცა გელა მესხი სეინერები. აქვე უნდა ალბათ გვაქვს შესაძლებლობა რომ მივაწოდოთ სტუდიას ხმის ხარვესთან დაკავშირებით, ყოველ შემთხვევაში ჩემამდე არ აღწევ შენთან როგორ არის ეს სიტუაცია ნელი, ასე რომ არა უშავს უახლოეს წუთებში ეს გამოსწორდება და სტუმარი ყავს ეთერში, რომელსაც მივესალმებით, თამარ გუდავა, აჭარის კულტურის მინისტრის მოადგილე, სახელოვნებო მიმართულებით, სწორად ამოვიკითხე. შეიძლება კი ბატონო, მოგესალმებით. განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტროს კულტურის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. კულტურის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მოგესალმებით ხალბატონო თამარ. მოგესალმებით. მადლობა რომ შემოგვიერთდით. მადლობა მოწვევისთვის. ხალბატონო თამარ, ჩვენ გავართ ესეთ საინტერესო გზაგასაყარზე, ონლაინ სწავლებასა და ცოცხლად სწავლების აღდგენას შორის. სკოლებმა დაიწყო პირველები შევარდნენ ესეთ ფრონტის წინა ხაზზე და ველოდებით შედეგებს. რა ხდება კულტურის სახელოვნებო სასწავლებლების მიმართულებით? იმიტომ რომ ველოდებოდით რომ სახელოვნებო სასწავლებლებიც დაიწყებდნენ, თუმცა შეყოვდით როდის ველით დაწყებას და რა მდგომარეობაში ვართ? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. კობას ძალიან პოზიტიური პროგნოზის შემდეგ შეუძლებელია ჩვენც არ ველოდოთ ამ პროგნოზს კულტურაში, იმიტომ რომ ამ მოლოდინით ვართ. სასიხარულოა ის, რომ სკოლები როგორც იქნა გავბედეთ და ქვეყანამ გაიხსნა სკოლები ძალიან დიდი სიხარულით შეხვდნენ ბავშვები, იმიტომ რომ ურთიერთობას ვერ შეცვლის და ვერ ჩაანაცვლებს ვერასდროს პირად ურთიერთობებს ინტერნეტი, ონლაინ და ასე შემდეგ. გვაქვს ესეთი პოზიტიური მოლოდინი კულტურაშიც, ზუსტად ამ საკითხებს მიეძღვნა პარასკევს განათლების, კულტურის და სპორტის მინისტრმა ქალბატონმა მაია ხაჯიშვილმა გამართა თათბირი ჩვენი სამინისტროს საქვეუწყებო დაწესებულებების ხელმძღვანელებთან, სადაც მან გააცნო და ასევე მოისმინა მზაობა, რამდენად მზად ვართ შევხვდეთ კულტურის გახსნას ყველა რეგულაციების დაცვით, რომელსაც მოითხოვს ჯანდაცვის სამინისტრო და ჩვენ აუცილებელია გავითვალისწინოთ ყველა ეს მოთხოვნა, იმიტომ რომ ვთქვათ, ცუდი პროგნოზით ისევ არ დაუბრუნდეთ რაღაც თვეების უკან სიტუაციაში. ბუნებრივია ყველაფერი ქალბატონო თამარ, თქვენ შემთხვევაში რეგულაცია კონკრეტულად რომ გითხრათ. დიახ, სკოლების მე ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ძალიან მოწესრიგებულმა და წარმატებულმა გახსნამ ძალიან ბევრი რაღაც გვაჩვენა, ჩვენაც შევყავდით რატომ? იმიტომ რომ სახელოვნებო სკოლებში სხვა სპეციფიკაა მოგეხსენებათ, ეს არის საკრავებთან შეხება, ეს არის ჩასაბერი ინსტრუმენტები, ეს არის გუნდური, გუნდი და გუნდში მუშაობა, რომელიც ძალიან რთულია, პირბადით სიმღერა გუნდში, ვთქვათ, კლასში შეიძლება ამ დისტანციის დაცვა. ამიტომ აქედან გამომდინარე კონკრეტულ რეგულაციებს ველოდებით აი ამ მიმართულებებით კულტურაში, თუმცა სკოლები ყველა იმ აღჭურვილობით, რომელიც აუცილებლად იქნება საჭირო კულტურის დაწესებულებების და ზოგადად ღონისძიებების მომდევნო ეტაპზე განსახორციელებლად, სკოლები არიან მზად იმისთვის, რომ ვთქვათ, ნაკადების მოწესრიგება ჩვენ სკოლებმა მოგვცა ამის მაგალითი, როგორ შეიძლება ეს გადმოვიტანოთ ასევე სახელოვნებო სკოლებშიც. დეზობარიერები, სიცხის პერმანენტული გაზომვა, რაც ძალიან ხელს შეუწყობს კიდევ უსაფრთხოდ გახსნას, ეს არის ძალიან ისეთი დიდი სამუშაო ჩაატარა სამინისტრომ, სკოლებამდე, პედაგოგები ყველა თანამშრომელი, რომელიც სკოლაში მუშაობს, გაიტესტა, ტესტი ჩაიტარა ყველამ და ჩვენც იგივეს ვაპირებთ, რომ გახსნის წინ
რამდენ 2-3 დღით ადრე აუცილებლად მოხდება ყველა თანამშრომლის ტესტირება. ეს კიდევ ერთხელ შეუწყობს ხელს უსაფრთხოდ დაწყებას, თუმცა შემდეგ რაც მოხდება, აუცილებელია ჩვენ თითოეულმა ადამიანმა ხელი შეუწყოთ იმ რეგულაციების დაცვით, განვაგრძოთ სწავლა, განვაგრძოთ ღონისძიებების ჩატარება, რომელსაც მიგვითითებს ჯანდაცვის სამინისტრო. ჩვენ გვაქვს მზად გეგმა, ფაქტობრივად პირველი კვარტლის გეგმა, რომლის მიხედვითაც, რომელსაც ბუნებრივია ცვლილებების რეკომენდაციების მიღების შემდეგ მოვარგებთ აუცილებლად იმ რეკომენდაციებს, რასაც მივიღებთ და ღონისძიებებიც, თქვათ, დაგეგმილი გვაქვს, რომელიც ჩატარდება ზუსტად იმ ფორმატში, რასაც კაპიტანი თამარ, იქნებ უფრო დეტალურად გითხრათ, რა ღონისძიებებზეა საუბარი და ფორმატი ამ შემთხვევაში შევცვალეთ თუ არა, თუ დავტოვეთ როგორც იყო საწყის ეტაპზე ჩაფიქრებული. ჩვენ ჯერჯერობით ახლა დავგეგმეთ ღია სივრცეში ღონისძიებები, იმიტომ რომ ჩავთვალეთ, რომ შესაძლებელია უსაფრთხო იყოს ღია სივრცეში ღონისძიებების განხორციელება. ფესტივალები თუ შედის ამ ჩამონათვალში. ბუნებრივია პირველ კვარტალში ფესტივალები ვერ განხორციელდება, იმიტომ რომ უნდა დაგეგმილია ფესტივალების კონკურსის გამოცხადება. ყოველწლიურად თქვენ იცით, რომ განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტრო ფესტივალების ხელშეწყობისთვის აცხადებს კონკურსს. ამ რეგულაციების გადაადგილება უპირველეს პრობლემა იქნება ფესტივალის უფასოვნების. რა თქმა უნდა, ფესტივალების და მათ შორის ფესტივალებთან ერთად თავისუფალი ინიციატივების კონკურსი უნდა გამოცხადდეს სამინისტროს მიერ, ისიც გამოცხადდება ზუსტად იმის, ვთქვათ, თუ ეს კომპონენტი სტუმრები ჩამოდიან სხვადასხვა რეგიონიდან, აქ რეგულაცია საჭიროს სასტუმროში, როგორ უნდა განთავსდნენ, როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის დაცვა. აი ამ კომპონენტებზე დამოკიდებულია ბუნებრივია პირობები, რასაც გავწერთ ჩვენ ამ ფესტივალების და თავისუფალი ინიციატივების კონკურსში და ამ მოლოდინში ვართ, როგორც კი გვეცოდინება რეგულაცია, ჩვენ ამ პირობების გათვალისწინებით იქნება გამოცხადებული უკვე კონკურსები სხვადასხვა მიმართულებით და ბუნებრივია ველოდებით თავისუფალ არტისტებს, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ მოკლებული მრავალფეროვნებას ყოველწლიურად და წელსაც მიუხედავად პანდემიისა შარშან მაინც მოხერხდა 7 ფესტივალის ჩატარება და ეს ბუნებრივია იყო ონლაინ. გასაგებია რომ მასშტაბი არ არის ისეთი ვერ შეიგრძნობს ონლაინ მასშტაბს, როდესაც ქალაქი ფესტივალის სიხარული აღარ რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანები ხვდებით ერთმანეთს, ვესწრებით, მე ვუზიარებთ ერთმანეთს ჩვენ შტაბის-წლებებს და ქალაქი დუღს ამ სიტუაციაში კულტურის სხვა მიმართულებით, თუმცა გასახარი იყო ის, რომ მაინც თავისუფალმა არტისტებმა მიიღეს შესაძლებლობა ონლაინ, მაგრამ მაინც ჩაეტარებინათ ეს ფესტივალები, რაც რა თქმა უნდა იყო მხარდაჭერა მათი და იმედი გვაქვს, რომ უკვე ონლაინიდან წელს გადმოვინაცვლებთ. შემცირდა რიცხობრივად კაპიტანი თამარ დაგეგმილი ღონისძიებების ნუსხა. და დაფინანსება შესაბამისად დაფინანსების ნაწილში უკვე ვიცით ზუსტად. დიახ, ბუნებრივია პანდემიამ ყველაზე მეტად მსოფლიოში დააზარალა, ალბათ ჩვენ ვფიქრობთ, რომ კულტურა და კულტურის სხვადასხვა მიმართულებები. რა თქმა უნდა, შარშან წლის დასაწყისში დაგეგმილ ბიუჯეტთან შედარებით წელს შემცირებულია, თუმცა ძალიან ვიმედოვნებთ, რომ ქვეყნის ეკონომიკის და საქმიანობების გახსნასთან დაკავშირებით ჩვენ ისეთი აქტიური გავხდებით, რომ შესაძლებელი იქნება თუ ჩვენ მოვახერხეთ ამ ბიუჯეტის დახარჯვა, რაც გათვალისწინებულია, შემდეგ ვთხოვოთ ხელისუფლებას, ვთქვათ, გადახედვა ბიუჯეტის და ვიმედოვნებთ, რომ ეს გახდება საჭირო და რამდენად შემჭირებულია, იმიტომ რომ აი თეატრის შემთხვევაში მესამედი გახდა, არც კი ომის. დიახ, თეატრმა თქვენ იცით, რომ ფაქტობრივად თეატრები იყო შეჩერებული და ისევ სპექტაკლები, რომლებიც დაიდგა, იყო ონლაინ. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ბიუჯეტის სწორად განკარგვის და გამოყენების
შემთხვევაში გადახიდული იქნება ბიუჯეტი და იმედი გვაქვს, რომ ჩვენ მოვახერხებთ კულტურის ისე ამუშავებას, რომ კიდე დამატებითი თანხები გახდება საჭირო იმისთვის, რომ ახალი და ახალი ღონისძიებები რა თქმა უნდა და გადაიხედება ბიუჯეტი და დაგვემატება. ეს ძალიან გვინდა რომ ესე მოხდეს. ნახოთ. ეს არის პოზიტიური გათვლა. პოზიტიური გათვლა. იმ შემთხვევაში თუ კი მეტნაკლებად გაიხსნა, ხო, ჩვენი სოციალური გარემო. გვაქვს თუ არა გეგმა საპირისპირო ვარიანტისთვის, როდესაც ვინარჩუნებთ ონლაინ ცხოვრების წესს? დიახ, ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება მოგვცა წინა წელმა. კულტურის სხვადასხვა მიმართულებების ხელმისაწვდომობაზე დიდი პრაქტიკა მიიღო თითოეულმა ორგანიზაციამ, რომელიც თქვათ ქმნის ამინს და არის თუნდაც ჩვენი სამინისტრო საქვეუწყებო დაწესებულება. ონლაინ სივრცეში იმდენად ბევრი ღონისძიება დაიგეგმა, განხორციელდა მათ შორის საერთაშორისო კონკურსები, სადაც ჩვენი სახელოვნებო სკოლის აღსაზრდელები ფაქტობრივად ყველა კონკურსიდან გამარჯვებული ხო, ბათუმმა დაიპყრო გამოვიდა ნამდვილად დიახ თქვენს გადაცემაში იყვნენ სტუმრები და ეს ძალიან გვახარებს, რომ ჩვენ ამ გამოცდილებით არ გავჩერდებით და იქნება ყველაზე ცუდი სცენარით ბუნებრივია გაგრძელდება ისევ ონლაინ კულტურა, რაც არ გვინდა რომ გაგრძელდეს, იმიტომ რომ კულტურა უნდა იყოს კარგი პროგნოზით ჩვენ შორის და არა ვთქვათ დისტანციურად. არის უკვე პრაქტიკა სადმე დასავლეთის ქვეყნებში, სადაც განაახლეს სახელოვნებო სასწავლებლების ფუნქციონირება, იგივე კულტურული ღონისძიებები და როგორ აკეთებენ ამას, იმიტომ რომ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა, როგორც წესი, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გაიდლაინებით სარგებლობს, შესაბამისად დასავლური გამოცდილება ალბათ იქნება ის, რასაც ჩვენც გავიზიარებთ. არის თუ არა უკვე რამე ძვრები? სხვადასხვა ქვეყანაში არის სხვადასხვა მოცემულობა. ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში მაგალითად სკოლები უფრო ადრე დაიწყო, მაგრამ იქ გაცილებით დიდ ქვეყნებში, სადაც დიდია მასშტაბი ჩვენს ქვეყანასთან შედარებით, მაგრამ გაცილებით მკაცრი და მომთხოვნი რეგულაციებით. ჩვენს ქვეყანაში, სადაც სულ ახლახანს ვისწავლეთ ჩვენ პირბადის აუცილებლად ტარება, ბუნებრივია ყველაფერია გასათვალისწინებელი. აქედან გამომდინარე, ძალიან ხშირად ვთქვათ, გაიხსნა სწავლა, კურორტების შემდეგ გაიზარდა ციფრი, ისევ შეჩერდა და ისევ ონლაინზე გადავიდა. ამიტომ იქ, როდესაც ესე რეგულირდება სიტუაციის მიხედვით, ჩვენც ბუნებრივია ძალიან არ გვინდა რომ ისევ ამ გახსნის შემდეგ ისევ რაღაც მოხდეს ისევ ონლაინ სივრცეში გადმონაცვლება და ამიტომ აი ეს ეტაპობრივი გახსნა, რომელიც ვფიქრობ რომ ძალიან წაგვადგება დღეს, ეხა გაიხსნა ვთქვათ გარევაჭრობებიც ხო და ძალიან სასიხარულოა რომ მივდივართ ვთქვათ არ შეწყვეტილა ეს ეტაპობრივი გახსნა და მივალთ აუცილებლად ახლო მომავალში კულტურის გახსნამდე, სადაც ჭიდროა უფრო ურთიერთობა და კაპელა ყავს ორკესტრი, რომელიც ვერ შეუძლებელია ვთქვათ კაპელამ შეასრულოს სიმღერა 2 მეტროს დაშორებით. არის უკვე პრეცედენტი სადმე, სადაც კაპელამ ორკესტრმა სასულეებმა დაიწყეს. ჯერჯერობით არა, იქ არის აქცენტი გაკეთებული უფრო კამერულ ანსამბლებზე, კამერულ სიტუაციაზე და ღონისძიებებზე, უფრო პატარა მასშტაბზე, რასაც ჩვენ შარშანაც ვაკეთებდით, მაგრამ სრულფასოვან გახსნაზეა ლაპარაკი აქა კულტურის, სადაც ყველა უწყება ჩაერთვება, ამის მოლოდინში ვართ და ამიტომ გვაქვს რომ ის გაიდლაინი, რომელიც მოვა და რომელიც აუცილებლად უნდა დავიცვათ ჩვენ, მოგცემს საშუალებას, რომ ყველა ჩაერთოს. კეთილი, ქალბატონო თამარ, თქვენი კომპეტენციის ფარგლებში გეგმავთ თუ არა მონიტორინგს?
კარგი კითხვაა, გიორგი, დიდი მადლობა. აუცილებლად, ისევე როგორც საჯარო სკოლებში ჩვენ ვადევნებდით თვალს და მეც მშობელი ვარ და ბუნებრივია ვინტერესდები ბავშვებთან როგორ ხდება მონიტორინგი სკოლაში და ძალიან დამაიმედებელ ამბებს მიყვებიან. ჩვენც ბუნებრივია ყველა სკოლაში, სკოლები მზაობაში არიან, ბუნებრივია არა მხოლოდ ეს ერთჯერადი არ იქნება მონიტორინგი გახსნამდე პროცესში უკვე შევამოწმებთ როგორ ხდება დამუშავება ყველა ინსტრუმენტის, როგორ ხდება ბავშვების ნაკადის მართვა და ასე შემდეგ, ეს იქნება მუდმივი პროცესი სახელოვნებო სკოლებში და ყველა დაწესებულებაში მონიტორინგი აუცილებლად მოხდება. ძალიან დიდი მადლობა. გმადლობთ თამარ გუდავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გმადლობთ რომ მოხვედით და გისურვებთ თქვენ და ჩვენ კულტურის გახსნას რაც შეიძლება მალე და უსაფრთხოდ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ნელი ძალიან საინტერესო თემით ვაგრძელებთ. შეიძლება უთქვას აი სწორედ გაგრძელება განსაკუთრებული სიახლით. ჩვენ ახლა ანა კოლი უნდა შემოგვიერთთ ეს ხაზზე სამედიცინო ცენტრ ტიპ იხილოვ მედბალანსის დირექტორი გახლავთ ქალბატონი ანა ისრაელიდან უნდა ჩაგვერთოს. მოდი აქვე ვთქვათ მოკლედ რომ სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ რომ ერთ-ერთი პრეპარატი რომელიც როგორც მე ვიცი გადის გამოცდას სიმსივნის სამკურნალოდ აღმოჩნდა სავარაუდოდ ეფექტური კოვიდის წინააღმდეგ და სწორედ აი ამ საკითხთან დაკავშირებით ქალბატონი ანა არის კომპეტენტური რომ გვესაუბროს და უფრო მეტად გაგვაგზავნოს რა ეტაპზეა ეს გამოცდები. მოგესალმებით. როგორ გესმით? ძალიან კარგად მესმის. ანა, დიდი მადლობა რომ გვიერთდებით. პირველ ყოვლისა, ვიდრე დავიწყებთ საუბარს, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან სიახლეზე, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მე მაქვს შესაძლებლობა არაერთი წლის განმავლობაში ვადევნო თქვენს აქტივობას, ვიცი როგორ გიყვართ ჩვენი ქვეყანა, როგორ გიყვართ საქართველო, როგორ გულშემატკივრობთ და განსაკუთრებულ მადლობას იმსახურებს პანდემიის ფარგლებში თითოეული თქვენი პოსტი, როდესაც არა მხოლოდ ივრიდზე, არამედ ქართულად თარგმნილ მნიშვნელოვან და ღირებულ ინფორმაციას უზიარებთ საზოგადოებას. თავარი კითხვა, ანა, თქვენგან ველოდებით უფრო მეც, ვიდრე ჩვენ ვფლობთ ინფორმაციას, უახლოეს დღეების განმავლობაში თქვენთან მედია საშუალებები აქტიურად აშუქებდა მედიკამენტის შესახებ, რომელიც შეიძლება რევოლუციური იყოს პანდემიასთან ბრძოლის საკითხში. უფრო მეც და დეტალურად ველოდებით თქვენგან. რაზეა საუბარი, მოგვიყევით? თავიდან დავიწყებ იმით, რომ პატარა შესწორება შევიტან. ჩვენი სამედიცინო ცენტრის სახელია ტოპ ეხილოვი მედბალანსი ზუსტად მდებარეობს იმ საავადმყოფოს ტერიტორიაზე, სადაც ხდება ამ წამლის გამოკვლევა და ცდა. ანუ ეს საავადმყოფო არის თელ-ავივის ცენტრში, ტოპ, რომელსაც ქვია ეხილოვის საავადმყოფო და დოქტორ ნადირ რამამის ეხლავე შემეშალა სახელი უკაცრავად ნადირ არბერის ცდა იყო ზუსტად რომ პროფესორ აბრერმა ეს პრეპარატი უკვე რამდენიმე ხანია ცდა აქვს სიმსივნის შემთხვევისთვის სამკურნალოდ, მაგრამ მის და მოულოდნელად მან გამოიყენა კოვიდით დაავადებულ მძიმე კრიტიკულ ავადმყოფებზე, ისინი რომლებიც იყვნენ მიერთებული აპარატზე და ან კიდევ სანამ მიაერთებდნენ აპარატზე, ხელოვნური სუნთქვის აპარატზე სანამ შეაერთებდნენ. ბოდიშ მოგიხსნით, შეიძლება ქართულად ცოტა არ გამომდის, მაგრამ ძალიან ეფექტური გამოდგა. ძალიან ეფექტური გამოდგა, მის ეს 30 ავადმყოფს, მის პრეპარატის სახელია EXOCD 24, ეს არის ცილოვანი პრეპარატი და შედის ფილტვებში პირდაპირ ადგილობრივად ინჰალაციის საშუალებით. ეძლევა 5 დღის განმავლობაში და ეს ავადმყოფები 2-3 დღეში გამოკეთდნენ და 5 დღეში საერთოდ გაეწერენ. აი ესეთი ძლიერი ეფექტი ჰქონდა 30 ავადმყოფიდან 29 5 დღეში და 30 ავადმყოფი ფაქტიურად ისე მოხდა რომ ისიც გამოჯანმრთელდა,
მაგრამ უფრო დიდი დრო აიღო. აქედან გამომდინარე 30-დან 30-ვე გამოჯანმრთელდა. პრეპარატი არის ცილოვანი და არის ძალიან იაფიჯდება მისი წარმოება. აქვე განვარტყეთ ძანენელი უკაცრავად. უკვე მიმდინარეობს თუ არა ამ პრეპარატის წარმოება, თუ ეს მხოლოდ და მხოლოდ ჯერ ცდის ეტაპზეა კლინიკაში? ეს პრეპარატი კლინიკაში არის ცდის ეტაპზე, მაგრამ უკვე გადაეცა და ჩართულია ჯანდაცვის სისტემა ისრაელის და გადაეცა უკვე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციასაც, უკვე ერთობლივი ძალებით დაიწყება ამ პრეპარატის წარმოება და კვლევა. ანა საზოგადოებისთვის რომ განვარტოთ, ეს არის სამკურნალო პრეპარატი და მას არავითარი კავშირი არ აქვს, როგორც ჩვენ ვიგებთ ინფორმაციას ვაქცინაციასთან. ეს არ გახლავთ ვაქცინა, ეს არის მედიკამენტი. ეს არის მედიკამენტი, ეს არის მედიკამენტი, ეს არის სამკურნალო პრეპარატი, რომელსაც არ აქვს არანაირი შეხება ვაქცინასთან, ანუ როცა მყოფი ცუდა ხდება, როგორც ვაძლევთ ანტიბიოტიკას გარკვეულ შემთხვევაში, ან ანალგინს, ან პეიცილინს, აი ზუსტად იგივე დატვირთვა ექნება ამ პრეპარატს. არანაირი ვაქცინა. ქალბატონო ანა, კონკრეტულად ვირუსის წინააღმდეგ თუ არის, ანუ ანტივირუსული დანიშნულების თუ არის, თუ ეს გართულების შემთხვევაში გვაძლევს იმედს, რომ აღარ იქნება ისეთი რისკის მატარებელი გართულება COVID-ის ფონზე? თავიდან ჯერჯერობით, ესე იგი, ვისაც მიეცა გართულებულებსაც ძალიან კრიტიკულებს ისინიც 2-3 დღეში გამოკეთდნენ და ანუ თუ დასაწყის ეტაპში მიეცემა საერთოდ ესე იგი გამოდის რომ ძალიან ეფექტური იქნება. კონკრეტულად ფილტვების გადასარჩენად თუ ანტივირუსულია მთლიანად სხეულზე? დიახ? კონკრეტულად ეძლევა ფილტვზე. ანუ ადგილობრივად შეყვათ ინჰალაციის საშუალებით პირდაპირ ფილტვზე. და რა თქვენი გამოცდილებით და ინფორმაციით დაახლოებით რა ვადებზეა საუბარი, როდის იქნება საბოლოო ინფორმაცია ცნობილი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ჩართულობიდან გამომდინარე, რა დროს მოიცავს ხოლმე ერთობლივი მუშაობა? სხვათა შორის ისრაელი ისეთი ყველაფერში ისეთი სწრაფი ტემპით მუშაობს, ეჭვიც არ მეპარება რომ ალბათ ძალიან მალე იქნება ყველაფერი, იმიტომ რომ ისრაელის ტემპი სწრაფია ყველაფერში. და იმედია რომ ალბათ რაღაც რამოდენიმე თვეებზეა საუბარი და მეტი არა, შეიძლება ნაკლებიც. გასაგებია, ძალიან პოზიტიურია თქვენი პროგნოზი, ანა, მაგრამ აქვე უნდა გკითხოთ, როგორი დამოკიდებულებაა, რა ვითარება ზოგადად ისრაელში ამ წუთისთვის და საზოგადოების დამოკიდებულებაზეც 2-20 სიტყვით იქნებ გვიამბოთ, ვაქცინაციასთან დაკავშირებით რა ვითარებაა? რაც შეეხება ვაქცინაციას, ისრაელში ძალიან პოზიტიური დამოკიდებულებაა, 85% მოსახლეობის, 9 მილიონი მოსახლეობის თანახმაა ვაქცინაციაზე. 15% ისინიც რაღაც აპროტესტებენ ან რაღაც დემონსტრაციებში და რამეში გამოდიან, ისინიც ეს გარკვეული ნაწილიც გამოდის ამ შემთხვევაში უბრალოდ ელოდებიან როდის შეხედონ სხვების რეაქციას. აი მე პირადად გავიკეთე ორივე ეტაპი. გავიკეთე პირველი ეტაპი გავიკეთე 31 იანვარს. არანაირი უკუჩვენება და საერთოდ ვერაფერი ვერ ვიგრძენი, ეს იყო 31 იანვარი კი არა, უკაცრავად 31 დეკემბერი. მერე იყო ახალი წლის საღამო, მეგობრებთან და თანამშრომლებთან კარგად ვისიამოვნე და ვიხალისე. შემდეგი გავიკეთე 24 იანვარს მეორე ვაქცინა, ჩვენთან ეკეთება Pfizer-ის ვაქცინა, ორ ეტაპრობრივი და აი აბსოლუტურად არაფერი არ მიგრძნია. ჩვენი ოჯახი არის 5 და-ძმა, 5-ვე სამედიცინო მუშაკები, დეიდაშვილები, ბიძაშვილები, სულ ყველამ გავიკეთე, ჩემმა 19 წლის გოგონამაც გაიკეთა, ის სამხედროა ჩემი გოგონა. გოგონას ჰქონდა ცოტა კუნთების ტკივილი და
ოდნავი სისტუზე ერთი დღით, ჩემს დას ჰქონდა ერთი დღის განმავლობაში თავის ტკივილი და დანარჩენი, როგორ გითხრათ, აი ოჯახში არანაირი რამე გართულება არ მქონია. შეზღუდვების რა ეტაპი დგას ქვეყანაში, ბატონო ანა? და კიდევ დავამატებ, რომ არანაირი ძალადობა ან რამე ყველა მოხალისეთ მიდის. პირველი იყო 60 წლის ზემოთ, მაგრამ იმდენი ახალგაზრდის მოთხოვნა იყო, რიგები იდგა. იმიტომ რომ ქვეყანას უნდა, აი ზუსტად შემეკითხეთ ახლა რა ეტაპიაო, ქვეყანას უნდა, რომ ხალხს უნდა გათავისუფლდეს, უნდათ რომ თავისუფლად გადაადგილდნენ, იმუშავონ, გაფრინდნენ, დაბრუნდნენ, აბერეგუებიან ამ ჩაკეტილ სიტუაციას და ამიტომ ძალიან მოთხოვნადია ვაქცინირება. ფაქტია, რომ ერთი თვე მიმდინარეობს და უკვე 4 მილიონმა მიიღო ვაქცინა და ალბათ მარტამდე დამთავრდება კიდეც 80% მაინც იქნება ვაქცინირებული მარტის თვემდე. ვაქცინირებული ადამიანების რიცხვის ზრდას შემსუბუქება ახლდათ ანა? რეგულაციების შემსუბუქება. ჩვენთან უკვე აი ზუსტად გუშინ დაიწყო რეგულაციების შემსუბუქება, გუშინ გაიხსნა სალონები, გაიხსნა მაღაზიები, ქუჩის მაღაზიები, გაიხსნა ბევრი სამუშაოები, ჯერჯერობით არ გახსნილა მოლები, დაკეტილი სივრცეები, ანუ არ გახსნილა ჯერჯერობით, მოლებს ერიდებიან. და ალბათ ასე ერთ თვეში ესეც დაბრუნდება და დღეს იყო საუბარი რომ სკოლები უნდა დაებრუნებინათ, ვინაიდან ბავშვები ითვლებიან ყველაზე სწრაფ გამავრცელებლებად ზუსტად და ამიტომ სკოლებს ჯერჯერობით დებენ ბავშვებს გადააქვთ უფრო თაობასთან ფაქტიურად და ამიტომ სკოლების ხსნას ჯერჯერობით კიდევ ალბათ ერთი კვირა, ორი კვირა დაელოდებიან. გასაგებია. უღრმესი მადლობა ქალბატონო ანა ჩართვისთვის. ფაქტია, რომ ერთი თვის წინ იყო 11,000 ინფიცირებული. ამ დილას იყო 2,800. ეს იმას გამოდის 24 საათში, ყოველ 24 საათში იყო 11,000 და ამ დილას უკვე 2,800. ეს იმას ნიშნავს, რომ ვაქცინაციის შემდეგ დაიწყო ძალიან დაწევა. სასიხარულოა, უღრმესი მადლობა კეთილსაიმედო პროგნოზისთვის, საინტერესო ინფორმაციისთვის, უღრმესი მადლობა ჩართვისთვის. ალბათ ისრაელელები იქნებიან პირველი სტუმრები ისევ ბათუმში და აჭარაში. აუცილებლად, გელოდებით, უღრმესი მადლობა ჩართვისთვის, რომ იპოვეთ დრო და შემოგვიერთდით. მადლობა თქვენ. ნახვამდის. მადლობა თქვენ. ძალიან დამაიმედებელია მსგავსი ინფორმაციის მოსმენა ზოგადად ქვეყნის ვითარების შესახებაც, თუმცა მედიკამენტი, რომელიც იმედს გვაძლევს, რომ კრიტიკულ ვითარებაშიც აღარ არის ლეტალურობის ესეთი მაღალი რისკი, ძალიან შეიძლება ითქვას გადმომედო ეს განწყობა, ეს პოზიტივი და რაღაც იმედის თვალით დავუწყე ხვალინდელ დღეს უკვე რაღაც ფიქრში უკვე წავედი, რომ ყველაფერი კარგად არის და ალბათ იქნება კიდეც. და ალბათ სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს, ეს ლოგიკურია. სტუმართან ერთად დავბრუნდით სტუდიაში. აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილე ნონა იფაძე გვყავს სტუმრად და საუბრობთ ამ შემთხვევაში სკოლებზე, რომლებმაც პირველი კვირა ესეთი ჩვენი დაკვირვების ქვეშ განვლეს და ახლა დავიწყეთ მეორე კვირა. როგორია ვითარება ამ ეტაპზე, რა გვაჩვენა პირველმა გახსნილმა კვირამ? მოგესალმებით. დიახ, პირველი თებერვლიდან უკვე აჭარის სკოლებში სასწავლო პროცესი გადავიდა უკვე კლასებში, ეს კარგად ვიცით. რა თქმა უნდა, ამას წინ უძღოდა მოსამზადებელი პერიოდი, ძალიან დიდი, კერძოდ გარდა იმისა, რომ რეკომენდაციების შესაბამისად მომზადდა სკოლები, მისი პერსონალი, გაცნობილი იყო ეს პროტოკოლის მიხედვით, გაწერილი ყველა რეკომენდაცია და ყველა სავალდებულო წესი, რომელიც უნდა დაეცვა. ამასთანავე წინა კვირაში, სწავლის დაწყების წინა კვირაში ჩაუტარდა ტესტირება ყველა სკოლაში მომუშავე პირს. ეს იყო როგორც პედაგოგები, ესევე სხვა დამხმარე თუ სხვა პერსონალი. აქედან დავიწყებ, რომ გამოვლენა ისედაც აჭარაში ჩვენ უკვე ალბათ ადევნებ თვალს და დადებითობის მაჩვენებელი გვაქვს დაბალი, ესე რომ ვთქვათ, გარდა იმისა, რომ ერთ თვეზე მეტია უკვე არის 4-ზე ნაკლები და გამოვლენაც ჰქონდა ძალიან მცირე
და რასაკვირველია ის პირები, ვისაც დაუდასტურდა სკოლაში არ გამოცხადებულან. ეხლა თვითონ სასწავლო პროცესს და აი ამ პირველ კვირას. უკაცრავად, ქალბატონო, მიკროფონი გვაქვს, ხარო ეზით და უნდა შეგიცვალოთ მიკროფონი. ჩემი შვილები წავიდნენ სკოლაში. პირველმა კვირამ მშვენივრად ჩაიარა, ორივენი ჯამრთელები არიან. თუმცა მაინც რაღაც ვფიქრობ ონლაინ სწავლების შესაძლებლობაზე. როდესაც ფაქტის წინ დადექი, თითქმის 1 წლის შემდეგ. არა, არანაირად ვიხაროდა, მაგრამ ეხა მაინც ვფიქრობ, აი ერთი კვირა ვაკვირდებოდი და ერთი კვირა ვფრთხილობდი და მეშინოდა. და ვფიქრობ, ვინაიდან შესაძლებლობა არსებობს ონლაინ სწავლების, ხომ არ გამოვიყენო ეს შესაძლებლობა დროებით დასაკვირვებლად. ქალბატონო ნონა, ამაზეც რომ ვთქვათ, რამდენად პოპულარული არის ონლაინ სწავლების ალტერნატივა ბავშვებში და მშობლებში, რამდენმა მიმართა ამ განცხადებას? ჩვენ პირველი კვირის სტატისტიკას, როდესაც გადავხედეთ, აჭარის მასშტაბით სკოლებში სწრებადობა ფიზიკურად, ანუ საკლასო დასწრება არის საკმაოდ მაღალი და ზუსტი რიცხვები, რამდენი მოსწავლე ან რამდენი განცხადება განიხილება ონლაინ სწავლებისთვის და ჩაერთო, ალბათ უფრო განათლების სისტემა მოგაწოდებთ, ჩვენ ვიცით, რომ 85%-ზე მეტი მიახლოებით სასწავლო პროცესს დაესწრო. ყველაზე დაბალი სწრებადობა შედარებით იყო გასაგები მიზეზების გამო ბათუმში, ხოლო მუნიციპალიტეტების მიხედვით სწრებადობაც იყო ძალიან მაღალი. ეხლა პირველი კვირის შედეგები რომ გადავხედოთ, 1 თებერვლიდან დღემდე მთლიანად აჭარის მასშტაბით დადასტურებული შემთხვევა გამოვლენილი, იცით, არის 1, ეს იყო სკოლის მოსწავლე. რა თქმა უნდა, გამოვლენის დღიდანვე ჩაერთო როგორც საზოგადოებრივი ჯანდაცვა, ანუ ეპიდემიოლოგიური სამსახური, ესევე განათლების სისტემა, ყველა ის წესი და რეკომენდაცია, რაც ცლად რომ გვიანბოთ რა ღონისძიებები კი ბატონო, ანუ ღონისძიებები მოიცავდა შემდეგს. პირველ რიგში დავიწყებ იქიდან, რომ ეს გახლდათ უფროსკლასელი, რომელსაც ისედაც უფროსკლასელებს მოგეხსენებათ ჰიბრიდული სწავლებაზე არიან. კერძოდ კვირის დღეების ნაწილი მათ ფიზიკურად საკლასო ოთახებში უტარდებათ სწავლება, ხოლო ნაწილი კი ონლაინ სწავლების საშუალებით მიმდინარეობს. როდესაც ბავშვს უკვე გამოუვლინდა სიმპტომები, ფაქტიურად წინა საღამოს იმ დღეს ის კლასში არა მარტო თვითონ მისი კლასიც არ იმყოფებოდა, რადგან ჰქონდათ ონლაინ გაკვეთილები, შესაბამისად განისაზღვრა და ადგილზე გადამოწმდა ის კლასი, სადაც მას უტარდებოდა სწავლა, შეფასებული იყო რისკები, წინასწარვე ველოდებით, რომ აქ შემთხვევის გავრცელებას თვითონ კლასში ადგილი არ უნდა ქონდეს, მაგრამ მაქსიმალური საფრთხის მაქსიმალურად აღკვეთისთვის, ესე რომ ვთქვათ, მთელი კლასი გადავიდა უკვე სრულ ონლაინ სწავლებაზე და რა თქმა უნდა მიმდინარეობს მეთვალყურეობა აი კონტაქტში მყოფ პირებზე. შესაძლო კონტაქტზე აქვს საუბარი, რადგან ეპიდკვლევით და ყველა ინფორმაციის შეგროვებით დადგინდა, რომ ძალიან მცირე იყო შემხებლობა, აქ სხვებთან დისტანცია დაცული იყო და ეს იყო კლასი, სადაც ძალიან დიდი მანძილი იყო მერხებს შორის, იმაზე დიდიც კი, ვიდრე რეკომენდაციით არის აუცილებელი. პედაგოგის მხრივაც საშიშროება არ იყო პედაგოგების, რადგან ისინიც ესევე დისტანციის დაცვით და ნიღვით ატარებდნენ გაკვეთილებს და როგორც უფროსკლასელების უმეტესობას, ძალიან ბევრ სკოლაში, უფროსკლასელებს უმრავლესობას ეკეთა ნიღაბი. და კლასი, რომელიც გადასული არის ონლაინ სწავლებაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს როგორც კლასის დამრიგებელთან, სკოლასთან და ბავშვებთან კომუნიკაცია, არც ერთ მათგანს უკვე აი ამ ბოლო შესაძლო კონტაქტიდან უკვე ხვალ იქნება 1 კვირა. ეს ის პერიოდია, როდესაც წესით რაიმე სიმპტომი უკვე უნდა წამოვიდეს, ესე რომ ვთქვათ, და მათზე 2 კვირის განმავლობაში განხორციელდება მეთვალყურეობა. იყო 1-2, რომელმაც მიმართა ტესტირებისთვის, ეს ფსიქოლოგიური ფაქტორი იყო თუ რაღაც მცირე სიმპტომების შეგრძნება, ესე რომ ვთქვათ, მათი შედეგები უარყოფითი გახლავთ. ანუ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯერჯერობით აი ამ კლასის შესაძლო კონტაქტებიდან, რომლებიც უმცირესი რისკის შემცველია, ისევ დავამატებ, არც ერთი შემთხვევა არ დადასტურებულა. მეორე შემთხვევა გახლდათ, ეს უკვე იყო პედაგოგის, ესეც ცნობილია.
ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, იგივე მოკვლევითი ეპიდემიოლოგიური სამუშაოები ჩატარდა სკოლის ადმინისტრაციასთან ერთად. ყველა რეკომენდაცია, რაც საჭირო იყო და უნდა გაეკეთებინა აი ამ პედაგოგსაც და სკოლასთან დაცული იყო, ასე რომ თვითონ პედაგოგი გადავიდა, რა თქმა უნდა, იზოლაციაში, როგორც უკვე ინფიცირებული, ხოლო დანარჩენ მის კოლეგებზე მიმდინარეობს მეთვალყურეობა, თუმცა აქ დავამატებ, რომ იზოლაციის, ანუ მათი ონლაინ ან თვითიზოლაციაში მოქცევის საშუალებისა აუცილებლობა ნამდვილად არ იდგა. იმიტომ რომ ყველა წესი ნამდვილად იყო ბოლომდე დაცული. ასე რომ ეს ორი შემთხვევა გვაქვს მიმდინარე კვირის განმავლობაში. რა პერიოდის განმავლობაში გეგმავთ დაკვირვებას განსაკუთრებით ინტენსიურად სკოლებზე? როდის შეგვეძლება ვთქვათ, რომ აი ეს რეგულაციები მოქმედებს და საფრთხე სკოლაში ინფექციის გავრცელების კუთხით არ არსებობს? ამ თემასთან დაკავშირებით მოდით ესე ვთქვათ, აქ არის რამდენიმე ფაქტორი. რა ხდება გარეთ, ესე რომ ვთქვათ, და რა ხდება უშუალოდ სკოლაში. გარეთ რაც ხდება, ანუ ზოგადად მოსახლეობაში, დადებითების მაჩვენებელი არის საკმაოდ დაბალი. ერთი თვის განმავლობაში იყო ბოლო ერთი თვე 4-ზე გაცილებით ნაკლები იყო და ბოლო 2 კვირა 2-ის ქვემოთაც გახლავთ ეს დადებითობის მაჩვენებელი მიუხედავად გაფართოებული ტესტირებისა, მიუხედავად იმისა, რომ ყველას არა მარტო სიმპტომიანს, ასევე რისკ ჯგუფებს, ვისაც შეიძლება შესაძლო შეხება კონდეს, უტარდება ტესტირება. ამასთანავე გულისხმობს დღეში 2 გამოვლენილ შემთხვევას თუ არა, ანუ ეს დადებითობის მაჩვენებელი აქვე დავამატებ. ეს განისაზღვრება ტესტირებულთა რაოდენობაში, პროცენტულად რამდენია გამოვლენა. ყოველდღიურად ტარდება საშუალოდ 2000-მდე ტესტი მეტნაკლებად. შაბათ-კვირას შედარებით ნაკლები არის ჩატარებული ტესტების რაოდენობა, გეგმიური ჯგუფები რასაკვირველია გრძელდება უწყვეტ რეჟიმში, მაგრამ აი მიმართულ პირთა რიცხვი შედარებით იკლებს, მაგრამ პროცენტულად ჩვენ ვხედავთ, რომ ჩატარებულ ტესტირებაში დადებითი გამოვლენილი შემთხვევები არ აღემატება 2%-ს. მერყეობს დღეების მიხედვით 1-დან 2-მდე. აი ეს რიცხვი გვაქვს. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზოგადად აჭარის მოსახლეობაში შემთხვევათა რაოდენობა არის მკვეთრად შემცირებული დღეის მონაცემით, რაც შეეხება სკოლას. სკოლაში უწყვეტად მიმდინარეობს, როგორც ვთქვით, აი იმ რეკომენდაციების და იმ წესების დაცვა და ამაზე რამდენიმე სტრუქტურა ახორციელებს მეთვალყურეობას, აქვე დავამატებ და გარდა ამისა, ის რაც ჩატარდა სწავლების საკლასო ოთახში გადასვლამდე, ანუ ტესტირება ყველა თანამშრომლისა, ვინც კი საერთოდ სკოლის ტერიტორიაზე მუშაობს. ეს არ იყო ერთჯერადი, უკვე მომავალი კვირა, მიმდინარე კვირა უკვე გახლავთ 2 კვირიანი შუალედის გათვალისწინებით უკვე ისევ იგივე თანამშრომლებს ჩაუტარდებათ ისევ ტესტირება. ბავშვების ტესტირება თუ იგეგმება? ბავშვების ტესტირება არ იგეგმება, მაგრამ ბავშვებზე აქ არის სხვა რეკომენდაციები. ანუ აუცილებლად სკოლის ყველა თანამშრომელს სავალდებულოდ უტარდება ტესტირება, ამისი ხაზგასმა მინდა, რაც შეეხება ბავშვებს. ბავშვებზე იცით, რომ აი რეკომენდაციებში არის ნაჩვენები მითითებული, რომ თუ კი ვინმეს ჯერ სასწავლო პროცესის დროს რაიმე მცირე სიმპტომი გამოუვლინდება, ის ეგრევე უნდა იყოს იზოლირებული, რასაკვირველია მშობელს უკავშირდებიან, ხდება მისი გამოკვლევა, რა თქმა უნდა, ტესტირების ჩატარება და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის და ინფიცირების სტატუსის მიხედვით დაუბრუნდება ის სასწავლო პროცესს. თუ დადასტურდება, რა თქმა უნდა, ამოქმედდება ისევ და ისევ ის მექანიზმი, რომ დროულად იყოს კუპირებული. რა თქმა უნდა, თვითონ მშობლების, როგორც ბავშვებისაც პასუხისმგებლობა არის ის, რომ მცირე სიმპტომის შემთხვევაში, ან იმ შემთხვევაში თუ კი, აი ამ რა თქმა უნდა, როგორც უკვე ვთქვი, ძალიან მცირეა შემთხვევების რაოდენობა ზოგადად დადასტურებულის, მაგრამ აი იქაც თუ კი ვინმესთან ქონდათ შესაძლო კონტაქტი და რაღაც მცირე რისკი არსებობს იმისა, რომ შეიძლება ეს იყოს უკვე რამდენიმე დღის შემდეგ განუვითარდეს დაავადება, რა თქმა უნდა, აქ ის იზოლაციას დაექვემდებარება და ის სკოლის სასწავლო პროცესს არ უნდა დაესწროს.
კეთილი ქალბატონო ნონა, იმისთვის რომ შევინარჩუნოთ დადებითი და პოზიტიური დინამიკა, რაც გვაქვს ამ წუთისთვის რეგიონში, კიდევ ერთხელ ჩვენ თითქმის ყველა ეთერში ვაჟღერებთ და კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ რა არის საჭირო იმისთვის რომ შევინარჩუნოთ ეს მოვიდა. აი ამ ესე რომ ვთქვათ დღესდღეობით კეთილსაიმედოებით სიტუაციისთვის, აი იმისთვის რომ კეთილსაიმედო იყოს პროგნოზი, რა თქმა უნდა, დიდი შრომა მანამდე იყო ჩადებული და იმედი გვაქვს რომ ეს შენარჩუნდება და აქ უკვე არის როგორც უშუალოდ იმ დაწესებულებების პასუხისმგებლობა და თითოეული რეკომენდაციის დაცვა. ასევე ჩვენი თითოეული მოქალაქის მიერ აუცილებლად გააზრება იმის, რომ ეს წესები არ არის მხოლოდ ქაღალდზე დაწერილი და არ არის მხოლოდ, როდესაც მონიტორინგი ხორციელდება იმ დროს ჩვენებისთვის. პირველ რიგში ყველა იმ ეს იქნება ბიზნეს სუბიექტი თუ ეს იქნება სასწავლო დაწესებულება, ეს იქნება ის მაღაზიები თუ ასე შემდეგ, იგივე ტრანსპორტი. აქ ყველგან უნდა იყოს აუცილებლად დაცული ეს წესები და ამასთან ერთად თითოეული მოქალაქის მე ვიტყოდი რომ აი პირადი პასუხისმგებლობა არის რომ აი ამ წესების დაცვა განახორციელონ და ეს წესები ისევ და ისევ რომ გავიმეოროთ ყველამ ვიცით მთავარი არის დაცვა ეს გახლავთ პირველ რიგში ნიღაბი დისტანციის დაცვა და ძალიან მნიშვნელოვანი ხელების ჰიგიენა იმისათვის რომ აი ეს ჯაჭვი რაც გაწყდა ესე რომ ვთქვათ და დაავადების გადაცემა არის შემცირებული რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ და ახალი შემთხვევების წარმოქმნისთვის არ მივცეთ ესე რომ ვთქვათ საშუალება გავრცელებას დაავადების. გმადლობთ ნონა ეფაძე აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილე საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ვიდრე დავასრულებდეთ კიდევ ერთხელ გვაქვს საშუალება ნახოთ ნამუშევარი გელა მესხის სეინერები შეგახსენებთ ეს შუა დღე გახლავთ საქველმოქმედო ფონდ იალქნის პარტნიორი საახალწლო 2021 წლისთვის დაგეგმილ ამ შესანიშნავ საქველმოქმედო ღონისძიებაში სადაც თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ მხატვრების მიერ უსასყიდლოდ გადმოცემული ნამუშევრები და ეს თანხა მოხმარდება სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან ოჯახებს. დეტალებისთვის დაგვიკავშირდით Facebook-ის გვერდზე, ასე რომ ფონდი იალქანი. შეგიძლიათ მარტივად იპოვოთ, ასე რომ ჩვენთანაც დაკავშირება შეგიძლიათ. უკეთესი მომავლის იმედით ჩვენ მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან. ბედნიერი